ჩვენ ისევ შევხვდით დღეს პარასკევს ტელეკომპანია რიონის პირდაპირ ეთერშია პროგრამა კოლაჟში. დღეს გადაცემის ფორმატი შეიცვალა, რადგან სტუმრად მყავს ორი კადეტი. გადაცემის პირველ ნაწილში სტუმარი იქნება გენერალ გიორგი კვინიტაძის სახელობის კადეტთა სამხედრო ლიცეუმის კადეტი გოდერძი გადელია. მოგესალმები გოდერძი და ძალიან მიხარია თქვენი სტუმრობა. მეამაყებით ძალიან. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. მივესალმებ თქვენს მაყურებელს. ასე თუ ისე შევეცდები რომ ამ უწურავებას ხები გავსი თქვენ კითხვებს. აუცილებლად კი არ შეეცდები, ვიცი ზუსტად დანამდვილებით რომ ძალიან კარგ პასუხებს გამცემთ და ძალიან მაგარი კადეტი ხართ, ვიცი და პირველი კითხვა ის სამკერდენიშანი მაინტერესებს. ყველა ატარებს სამკერდენიშანს. თუ ეს რაიმე განსაკუთრებული შემთხვევა თუ ის რომ პირდაპირ ეთერში ვართ და რაღაც სტუმრის სტატუსი გაქვთ აქედან გამომდინარეა. კაი, ლიცეუმში ასე თუ ისე ვცდილობთ რომ ძირითადი ღირებულებები რაც გვაქვს თავდაცვის ძალებში გადმოვიღოთ მაქსიმალურად და დავნერგოთ ჩვენ ცხოვრებაში. ზოგადად ასეთი ორდენები გამოხატავს ადამიანის ღირსებას, მის ფასეულობებს, თუ რა აქვს მას მთელი ცხოვრების მანძილზე გააკეთებული. კადეტთა ლიცეუმში ეს რა თქმა უნდა ლიცეუმთან არის დაკავშირებული, ჩემ პირადად გამოხატავს აკადემიურ მოსლებას, ასევე გვაქვს კიდევ ორი სახის. დიახ, ანუ გარკვეულ ჯგუფს აქვს კადეტების არის ასევე ფიზიკური მომზადების, ასევე სროლის მახასიათებლები და ასე თუ ისე ვცდილობთ რომ ნებისმიერის თავდაცვის ძალების თვისება რაც აქვთ, რითიც გამოხატავენ თავიანთ შინაგან გაწყობას, ასევე გამოვიღოთ ჩვენთანაც. ძალიან მომწონს თქვენი საუბრის ინტონაცია უკვე რაღაც სამხედრო ძლიერინების მქონე პიროვნების საუბარი გაქვთ. დასაწყისშივე უკვე უნდა ვაღიაროთ და აქვე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო საზოგადოებასთან და მედიასთან ურთიერთობის საზოგადოების წარმომადგენელს ხატია ეჯიბიას, რადგან თუ თქვენ დღეს გადაცემის სტუმარი ხართ, სწორედ მისი დამსახურება არის და პირველი კითხვა, რატომ კადეტთა სამხედრო ლიცეუმში ჩაბარება? ვისი არჩევანი იყო ეს, მშობლების უფრო მეტად თუ თქვენი? პირველ კითხვაზე ასევე საინტერესო რო გავსეთ, მიზანი ზოგადად ლიცეუმში ჩაბარების ყველა კადეტს თავისი აქვს. ჩვენ ყოველთვის მივდივართ რაღაც მომენტამდე ჩვენ ცხოვრებაში, როდესაც ფიქრობთ, რომ რაღაც ახალი გჭირდება. რაღაც ახალი საინტერესო გარემო, სადაც უფრო განვითარდებით. ჩემთვის მაგალითად ეს იყო. სიმართლე გითხრათ, მომბეს და ის, რასაც ვაკეთებდი 9 წლის განმავლობაში, ერთი და იგივე რუტინა, ერთი და იგივე ცხოვრება და დამაინტერესა რაიმე ახალი. საქართველოში თავდაცვის სამინისტრომ ასე ვთქვათ მოგცა ეს საშუალება, რომ მქონდეს ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ ახალი გამოწვევა, რომელიც გახსნის უფრო მეტ გზას ჩვენი ცხოვრების განვითარებისათვის. და ერთ-ერთი გზა იყო ეს ლიცეუმი და ამიტომაც ავირჩიე და რა თქმა უნდა იყო პირადად ჩემი ინტერესი რომ ჩამემგარებინა აქ. საფეხურები, რომელიც გაიარეთ ლიცეუმში მოსახვედრად, ეს იული მარტივად გადასალახი საფეხურები არის თუ უფრო მეტად რთული? ზოგადად კადეტი რო გახდეს, სიმართლეთან მაინც მარტივი არ არის, რამდენიმე საფეხური უნდა გამოვო ამისთვის. პირველი არის რა თქმა უნდა გასაუბრება, შემდეგ არის ფიზიკური ნორმატივების ჩაბარება, რომ დარწმუნდნენ რომ გააქვს თუ არა იმის უნარი, რომ გადალახო გარკვეული ფიზიკური სტრესი და ნორმატივები. შემდეგ იყო ჩემ დროს მხოლოდ უნარების გამოცდა, ახლა უკვე უნარების და მათემატიკას ცალ-ცალკე აბარებენ კანდიდატები, ასე რომ ვთქვათ. შემდეგში უკვე ფიზიკური სამედიცინო შემოწმება გორის ჰოსპიტალში. ეს არის საკმაოდ დიდი კონკურენცია ერთი ადგილისთვის, ასე ვთქვათ, 5 კანდიდატი იბრძვის. ახალგაზრდებში არის ინტერესი. კი, რა თქმა უნდა. წარმოიდგინეთ, როდესაც არის 125 მისაღები ადგილი და სინამდვილეში მსურველი არის 600-ზე მეტი. თქვენ როგორ გაიარეთ ეს ეტაპები? გაგიჭიდათ და მაინც აღმოჩნდით სასურველ ადგილზე თუ უფრო იოლად? ახლა იოლადო არ ვიტყოდი, უფრო გარკვეულ წინააღმდეგობის გადალახვა მოგვიწია ყველა ჩვენს. ასე ვთქვათ, საშუალოდ დავახასიათებდი იმ სირთულეებს, რაც გადავლახე. რა მოლოდინი გქონდათ ლიცეუმის მიმართ და შემდეგ რამდენად გამართლდა თქვენი მოლოდინები? მოლოდინი შეიძლება შეიქმნას ადამიანს, რომელიც უბრალოდ გარედან უყურებს ლიცეუმს. ეს არის, რა თქმა უნდა, მოწესრიგებული გარემო და სამხედროები. მე პირადად ამ ხალხით ვიყავი დაინტერესებული, საზოგადოების ამ ჯგუფით. სხვაგვარად არ შეიძლება, იმიტომ რომ თქვენ ისეთ ადამიანს ძალიან ხართ უკვე ეს შინაგანი განწყობა და დამოკიდებულობიდან გამომდინარე უფრო მეტად შეიძლება მოხდეს ასე. სამხედროები არიან ძალიან საინტერესო ხალხი, რომელთანაც შეგიძლია შენი ენა გამონახო. რა თქმა უნდა, ეს ორი
იმედის, რომ იქნებოდა ძალიან საინტერესო ლიცეუმი და ასევე საინტერესო ხალხთან მომიწევდა მუშაობა, რა თქმა უნდა, გამართლა და კიდევ ერთ დავამატებ, მინდოდა, როგორც თქვი, ახალი გამოცდილება და უკვე ვამთავრებ ამ კურსს და ხვდები, რომ გაცილებით უფრო მეტი გამოცდილება მივიღე. შეიძლება ეს იყოს თქვენთვის ჰობი, ძალიან უხერხულ კითხვას, რადგან ძალიან ხშირად ამბობთ, რომ ის მოგდეს და რაც იყო ის რუტინა, ის ერთი და იგივე ერთფეროვანი ცხოვრება და მოგინდათ და სურვილი გაგიჩნდათ ახალი გამოწვევების წინაშე დგომის. ეს ჰობი ხო არ შეიძლება აღმოჩნდეს ერთ დღეს? ჯერ კიდევ პატარა ასაკისხართ. უფრო შორიდან მოვლი, ასე ვთქვათ, ამ თემას. ამერიკის შეერთებული შტატებში, სადაც დაახლოებით 360 მილიონზე მეტი ადამიანი ცხოვრობს, არის ასეთი შეხედულება ზოგადად ჯართან დაკავშირებით. მათ ყავთ 1,5 მილიონი არმია, სადაც თაობები სვლიან ერთმანეთს და ეს სვლა მიმდინარეობს დაახლოებით 5 წელიწადში ერთხელ. ჩვენ რა თქმა უნდა, საქართველოს არ გვაქვს ამხელა საზოგადოებრივი რესურსი, რომ ეს სვლა ყოველთვის კონდეს. ახლა მათ ასე ვთქვათ, აზროვნებაში რა რჩება? შეიძლება მათ გამოიცვალონ 20 სამსახური, გახდნენ იურისტი, ეკონომისტი, ნებისმიერი რაიმე, მაგრამ თუ ადამიანმა ერთხელ მაინც ჩაიცვა ფორმა, მას ყოველთვის ეს ჰობი აღარ შეიძლება იყოს. ყოველთვის ამახსოვრდება, რომ ერთ დროს იყო ჯარისკაცი, შეიძლება დაავიწყდეს, რომ იყო იურისტი, მაგრამ დაამახსოვრდება. მოცემულობა, რომ ხარ უფრო მეტად გაბედული და მამაცი, ვიდრე შეიძლება საზოგადოების სხვა წევრები. ნახეთ, მთელი ამ ჩვენი კარიერის განმავლობაში გავდივართ ისეთ, ასე ვთქვათ, დაბრკოლებებს, ან ისე საზოგადოებაში გვიწევს ყოფნა, რომ ვართ მხოლოდ ჩვენი თავისი მეტად. სხვა ვინმეს დახმარებას არ ველოდებით და როდესაც წელს ხართ უკაცრავად 17 წელს საინტერესო ასაკია და საინტერესო გამოწვევების წინაშე დგახართ. როგორია კადეტის ცხოვრება? საინტერესო, რა თქმა უნდა, მაგრამ საკმაოდ რთული, იმიტომ რომ გაეღვიძოთ ის 6 საათზე და პირდაპირ ჩაერთო და რა ხდება? საქმეში, ახლა მოკლედ მოგიყვებით საერთოდ მაინტერესებს. აწესრიგებთ, რა თქმა უნდა, საინტერესოდ საუბრობთ. ჩვენს გარემოს, სადაც ცხოვრობთ, თვითონ მოვდივარ წესრიგში ჩვენს, საუზმეს ვიღებთ დაახლოებით 7 საათზე. და 9:30-დან ვიწყებთ უკვე საგანმანათლებლო პროცესს, რაშიც ეს თავდაპირველი 5 გაკვეთილი, შემდეგ ისევ სადილი. შემდეგ თვითმომზადება, როდესაც კადეტებს აქვს საშუალება, რომ ასე ვთქვათ, თავიანთი უნარები უფრო განავითარონ რაიმე საგანში თუ რაიმე მეცნიერებაში რა საინტერესებთ უფრო მეტად. ამის შემდეგ თავისუფალი დრო, სადაც უკვე ფიზიკურად, გონებრივად, მენტალურად შეგიძლია დაისვენო და მოიმზადო მომავალი დღისთვის. და საათზე ამას ვიძახით უკვე გასაყრეს, როდესაც ყველა ისვენებს. მარტივად რო ვთქვათ, ეს არის ჩვენი დღე, სადაც ასე ვთქვათ, ვემზადებით უკვე მომავალი გამოწვევებისათვის, ვიღებთ უფრო მეტ ცოდნას, გამოცდილებას და ყოველი დღე ასე ვთქვათ, ერთმანეთს გავს, მაგრამ ყველას აქვს თავისი დამახასიათებელი სიახლე, რომელთაც ასე თუ ისე საინტერესო გამახსოვრდება ჩვენ ცხოვრებაში. ყველა ჯარისკაცი გენერლობაზე ოცნებობს. ეს არ არის თეორია, ეს აქსიომა, თქვენ? როგორც ვთქვით, ადამიანს ყოველთვის უნდა კონდეს მისწრაფება, რომ მიაღწიოს უფრო მეტს. როდესაც იგივე ვთქვათ, უმცროსი ლეიტენანტი, ან უბრალოდ ლეიტენანტი, ადამიანი, ან ოფიცრის ყველაზე დაბალი დონე. როდესაც ის არ ფიქრობს გენერლობაზე, რა თქმა უნდა, არც იმის мотиваცია აქვს, რომ წინ წავიდეს. როდესაც ადამიანს არ აქვს мотиваცია, რომ წინ წავიდეს, მაშინ ის საქმეს ვერ აკეთებს. წარმატებასაც ვერ აღწევს. ეს არის, რა თქმა უნდა, მეც ვფიქრობ, ყველა ჩემი მეგობარი, ვის გვერდითაც ვარ, და ყველა წარმოიდგენს, რომ მინდა გავხდე გენერალი ან ადმირალი ან რაღაც სარდალი. და როგორი გინდათ იყოს ქართული შეიარაღებული ძალები? როგორ გითხრა, პირველ რიგში ვიტყოდი, რომ მინდა იყოს ქართული. ნებისმიერი უცხო ძალის, უცხო ინტერესის ან რაიმე სხვა აზროვნების გატარების გარეშე. ემსახურებოდეს მთლიანად ქართულ აზროვნებას და ჩვენ სახელმწიფოს. უნდა ვაღიარო, რომ არა მარტო ვამაყობ, ძალიან აქტუალურებული ვარ, შეიძლება ითქვას, თქვენი პასუხებით და პლუს ამას ყველაზე კარგი ის არის, რომ მე ვიცი, რომ თქვენ პირველ რიგში აზროვნებთ და ისე პასუხობთ და კითხვები თქვენთვის აბსოლუტურად უცნობია. გაგიჭირდათ თუ არა ლიცეუმში სწავლა? როგორც კადეტობა არ არის მარტივი, ჩვენი ცხოვრება, ასე ვთქვათ, არის ერთი ფერხული რა, რომელსაც უნდა აუწყო აუცილებლად ფეხი პირველივე დღეებიდან. საერთოდ ადამიანის ცხოვრებაც ასე არის, ყოველთვის რეჟიმში უნდა იყო და ეცადო რომ რაღაც მომავალში რამეს მიაღწიო. როდესაც ამოვარდები აქედან, რა თქმა უნდა, გაგიჭირდება. საბედნიეროდ არ მქონია ასეთი შემთხვევა, მაგრამ
როგორც ასეთი იყო კადეტი მართლა არ არის მარტივი. ანუ ბევრი საგანმანათლებლო მხრით რომ მიუდგეთ, გაცილებით უფრო მაღალი მოთხოვნები აქვს ლიცეუმს, ვიდრე ჩვეულებრივ საჯარო სკოლას. აი, სწორედ აქედან გამომდინარე, თქვენი მშობლების მხრიდან რა დამოკიდებულება იყო? აი, დასაწყისში, როდესაც ეს გადაწყვეტილება მიიღეთ. აი, უბრალოდ როგორ ვიტყვით, ვერც დავიწყებ დედაჩემის სახეს, როცა ფორმაში ნახა პირველად. ანუ უფრო სხვა შეხედულება და ასე შემდეგ იყო ასეთი საუბრები. არა, რა თქმა უნდა. თქვენ მოგიწევდათ უკვე ცხოვრება ფაქტობრივად. ადრე თუ გვიან ყველა მშობელს უწევს, რომ ასე ვთქვათ, თავისი შვილი გაუშვას თავის გზას. ან ყოველთვის ვერ დაიცავ რაიმეს. ადრე თუ გვიან. ნუ ჩვენ შემთხვევაში ცოტა ადრე მოგვივიდა. 15 წლის ასაკიდან, მაგრამ ნუ ჩემი აზრით დროული იყო ეს, რომ ეს ნაბიჯები გადამედგა. რაც შეეხება ჩემი პროფესიის მიმართ დამოკიდებულებას, დედის ერთა ვარ, ანუ არც დამყავს, არც ძმა, მაგრამ უკვე გააზრებული აქვს ის, რომ მივყვები კარგ საქმეს. მებრძოლი იზრდებით. ნუ რავი, ასე თუ ისე. თუ გამოვარ ამე კარგი. კარგი იქნება და კარგი მშობლის ამბავი მითხარით. რავი, დამოკიდებულებას გესაუბრებოდით, აქვთ რა თქმა უნდა, უფრო მეტი პატივისცემა იმ საქმის მიმართ, რასაც ვაკეთებ, აქვთ გააზრებული ის, რომ მემსახურები ჩემ ქვეყანას და რა თქმა უნდა, იწვევს სიამაყეს. იმას რომ ამ საქმეს მოვყვებ. როგორი ტიპის სასწავლებელია და რით არის გამორჩეული სხვა სასწავლო დაწესებულებებიდან? კაეთა ლიცეუმს როცა ვახსენებთ, თავიდანვე გამორჩეული არის, იმიტომ რომ პირველი რაც შეიძლება ვთქვათ, ასეთი სასწავლებელი, ასე ვთქვათ, საქართველოში არსებობს, რომელიც ასეთ ასაკში სამხედრო განათლებას აწვდის საზოგადოების რაღაც ნაწილს. რაც შეეხება გამოყოფდი უფრო მეტად მის მიზანს. ანუ ლიცეუმი არ არის მხოლოდ სამხედროებისთვის განკუთვნილი. მისი მიზანი არის, რომ შექმნას უფრო მოაზროვნე, პატრიოტულად განწყობილი, ჯანსაღი საზოგადოება, რომელიც საქართველოს შემდეგში გამოადგება. სიმართლე გითხრათ, ამით თავის ბევრი საჯარო სკოლა შეიძლება არც იწუხებდეს თავს, გამორჩეული არის ასევე თავის სწავლის დონით, ასევე აი კურსებს გამოყოფდი, არის TOEFL-ისა და SAT-ის კურსები. რომელიც არის ინგლისური ძალიან მაღალი დონე და რომელსაც ასე უფასო და უსასყიდლოდ გარეთ რა თქმა უნდა ვერ მიიღე. ეს ჩემთვის პირადად იყო. ჩემთვის პირადად იყო ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე ძალიან დიდი ცოდნა, რომელიც ასე ვთქვათ მომავალ კარიერაში დამეხმარება რა თქმა უნდა. ნუ აქედან გამომდინარე, თქვენ ალბათ ადრესატი ნაკლებად ხართ ამ კითხვის, მაგრამ მაინც მაინტერესებს. თუმცა აუცილებლად გეცოდინებათ. ფასიანია თუ არა ლიცეუმში სწავლება? არა, ანუ ეს უბრალოდ მაყურებლისთვის მინდა იყოს. ყველა ხარს ფერავს თავიდან ბოლომდე თავდაცვის სამინისტრო. ეს მომარაგებასთან დაკავშირებით განათლება, ექსკურსიები, ყველაფერი თავიდან ბოლომდე. რა საგნები ისწავლება ლიცეუმში? ნუ საგნები არა მხოლოდ ასე ვთქვათ ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნები, ანუ რასაც ჩვეულებრივ საჯარო სკოლებში სწავლობენ. აქ არის როგორც ვახსენე TOEFL-ისა და SAT-ის კურსები და არის რა თქმა უნდა სამხედრო განათლება. ანუ რა შეეხება ეს სწავლობთ იარაღთან ურთიერთობას, დაშლას, აწყობას, სროლას. ქართული ჯარის ისტორიას თუ სწავლობთ? რა თქმა უნდა არის 28 წელი შეუსრულდა რამდენიმე დღის წინ. თავდაცვის სწავლების ჩამოყალიბების კი ბატონო. 28 წელიწადი ასე ვთქვათ ჩამოყალიბებიდან რა თქმა უნდა გავდივართ გარკვეულწილად და უფრო და უფრო რა თქმა უნდა ყველაფერი თავიდანვე იდეალური არ იქნება. ეს არის განვითარების გზა, რასაც ლიცეუმი აუცილებლად გადის და იმედია გაივლის ბოლომდე. ანუ თავიდან ბოლომდე იგეგმება ასე ვთქვათ, რომ დაინერგოს ძალიან ბევრი სამხედრო გამოცდილება, ის რაც ჩვენი ასაკის ადამიანს შეიძლება უფრო კარგად გაანალიზოს რა. და რა თქმა უნდა გმირები, ჩვენი ისტორია, რაც პატრიოტულ მოტივებს უფრო გააღვივებს. ამ ყველაფრის სწავლება რა თქმა უნდა მიმდინარეობს და უფრო გაშლილი და საინტერესო იქნება მომავალში. მშობლებთან კონტაქტი, მეგობრებთან კონტაქტი თუ გაქვთ? რა თქმა უნდა, ახლა შეიძლება გარედან ლიცეუმი ეგონოს იმას, აი როგორც ჩაკეტილი სისტემა, საიდანაც ხვაც ვერ გადის. აი, მეც ასე მგონია, დიახ. სინამდვილეში გვაქვს ნახვის საათები. თუმცა ის ღია ტიპის ურთიერთობა, როდესაც მე შევთავაზე, კიდევ ერთხელ გავიმეორე თქვენს მედიასთან და საზოგადოებასთან ურთიერთობის წარმომადგენელს, ხატია IGP-ას, სტუმრად გადაცემაში მომეწვია კადეტები, ისე სწრაფად იქნა პასუხგაცემული და უკვე თქვენ ეთერში ხართ, რომ მივხვდი, რომ ძალიან ღიაა თქვენი საგანმანათლებლო სივრცე. ეხლა ნუ ჩვენი მიზანი არის რომ უფრო თავდაცვის მხრივ დავაინტერესოთ ადამიანები და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დაიწყოს უფრო დაბალი საფეხურიდან, ანუ მცირე ასაკიდან. რა თქმა უნდა ამ მხრივ ძალიან ბევრი რამეს ვაკეთებთ, რომ უფრო დიდად გავიდეს ხმა ლიცეუმის შესახებ, გაიგონ რეალურად რა არის
იმიტომ რომ მოგეხსენებათ, როდესაც ინფორმაცია არ არის რაიმეზე, უკვე საზოგადოებაში იქმნება თავიანთი ასე ვთქვათ, ფანტაზიიდან გამომდინარე რაღაც სხვა აზრები და ეს რაღაც განსხვავებული შეხედულება არ უნდა იყოს. ქართული ჯარით და რა თქმა უნდა, იმ ახალგაზრდებით, რომელსაც სურვილი აქვს. რა თქმა უნდა, ყოველთვის ვესწრებით, რომ ყველაფერი რაც რეალური არის, ის გადმოვიტანოთ და რაც შეეხება მშობლებთან ურთიერთობას, გვაქვს როგორც ვახსენეთ, შეხვედრის პერიოდი, ანუ ნახვის საათები და გვაქვს ასევე თავისუფალ დროს ყოველს ტელეფონი აქვს. დაახლოებით საათი და საათნახევრამდე. არის ერთი დღე გამოყოფილი, რომ მშობლები ნახო. ნებისმიერ დროს შეუძლია მოიწოს. მეგობრებთან ურთიერთობა. კაფე, ბარი. კი ბატონო, ეგეც ანუ გასვლით კაფე, ბარი და ესეთი ის არ გვაქვს, ასე ვთქვათ, მაგრამ ანუ მე ბევრი მოვინდო მე. ნუ არ გვუცვლად. მაგრამ გვაქვს ასევე ტელეფონით გასაუბრების საშუალება და ნუ ამ ხრივ ამ ნიშას ასე ვთქვათ ვავსებთ. აი შეყვარებული რო გყავდეთ, ახლა როგორ მეკცევოდეთ? კონტაქტი ხო შეუძლებელი იქნებოდა ფაქტობრივად. შეყვარებულთან რავი, არის შეაძლებლობა ასე როგორც ვახსენე. თუ ადამიანს სურს რაღაცა მიზანს მიაღწიოს და ფიქრობს რომ სწორია მისი იყოფნა, მაშინ იმ ადამიანმაც უნდა გაუგოს, რომელსაც ასე ვთქვათ ენდობა და პატივსცემს. ფაღიარე, საოცარ პასუხები გაქვს. ისევ და ისევ განვაგრძობ, აი განპირთვის რომ მაინტერესებს მაინც როგორი გაქვთ, აი მინდა რომ სხვა ახალგაზრდებმაც იცოდნენ თუ რა ტიპის გარემო შეიძლება დახვდეთ მანდ. თუმცა მაინც მოწოდება არის ეს, კადეტი იყო, ეს მაინც ფიქრობ რომ შინაგანი მოწოდება. თავისუფალ დრო ეს არის 8:30-დან დაახლოებით 10-15 წუთამდე, 20 წუთამდეც გრძელდება ხოლმე. როგორც ახსენე არის ფიზიკური, ანუ გვაქვს ძალიან კარგად მომარაგებული სპორტდარბაზი, სადაც შეგიძლია რამდენიმე აქტივობით აკავდე. არის კლუბი, არის ასევე საგანმანათლებლო სივრცე. ადამიანს როგორც სახელწოდება არის თავისუფალ დრო, შეუძლია გამოიყენოს ყველაფერში, რაც აინტერესებს. შემოქმედებითი საკითხები როგორ არის თქვენთან ლიცეუმში? მე მახსოვს შარშან 2 მაისს აღვდოვანდი ბაღის კიდეზე, აი თქვენი მომღერლების რაღაც ისეთი სიმღერებით და ნამხრივას ასევე გვაქვს ასე ვთქვათ მცირე სექციები, სადაც კადეტები ავითარებენ თავიანთ სიმღერის, ვოკალურ შეაძლებლობებს, ასევე ხატავენ. არის ძალიან ბევრი საინტერესო აქტივობა, რითაც ამაზე მღეროდნენ. დიახ, ძალიან კარგი ხმებიან და ანუ ამ ხრივ შეუძლია თავიანთი უნარების განვითარება, მას არავინ არ უსყუდოთ მათ. ქუთაისი. მაინც 2 მაისის თემას მივაბამ, იმიტომ რომ წელს არ იყავით წარმოდგენილი, მე რამდენადაც ვიცი, თქვენ აი ამ ღონისძიებებში ცოცხალი ჩართულობით. დიახ, ანუ ჩემ პირად შტაბ-ეჭვლებას მე-3 წელია უკვე აქ ვარ. და თუ მაქვს ასე ვთქვათ პედაგოგებთან, სამხედროებთან შეხება, არა. რა გვიან გეკითხებით? ანუ მე-3 წელი აქ ვარ და ასე ვთქვათ გამოცდილება მაქვს არის პირველი რაც მომწონს არის საკმაოდ გარკვეულწილად 7 ქალაქი, სადაც შეგიძლია იცხოვრო, ყავდეს მეგობრები, ახლობლები, ძალიან საინტერესო საზოგადოება და მე თუმცა ყველაზე მეტი ის მომწონს, რომ ეს ქალაქი საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ამარაგებდა ინტელექტით სხვადასხვა ცენტრებს, მათ შორის თბილისს. ანუ რისი ხაზგასმა მინდა აქ საზოგადოების ცხოვრების სტილი. დიახ, რა თქმა უნდა, ძალიან, ანუ საინტერესო ცხოვრების სტილიც არის, ასე ვთქვათ, ცოტა სხარტი, უფრო მოქნილი, რაც ასე ვთქვათ, კარგი განვითარების საშუალებას მისცემდა ამ ქალაქს. თქვენი ქალაქი რომელია? მე ვარ ქალაქ ხობიდან, სამეგრელოდან. დიახ. აი, ძალიან პატარა ქალაქი არის, მაგრამ ნუ ერთადერთი რაც შეიძლება აქ ადამიანმა იშოვოს არის კარგი მეგობრები. მეც აქ ადამიანი მართლა ვერ იშოვს, მაგრამ როდესაც კარგი მეგობრები ყავს და ეს საზოგადოება, რომელთანაც გიხარია ურთიერთობა, რა თქმა უნდა, ყველანაირ მატერიალურ შეაძლებლობაზე უკვე საუბარი ზედმეტი არის. გქონიათ თუ არა ისეთი მომენტი, როცა გიფიქრია ლიცეუმიდან წასვლაზე? იყო თუ არა ასეთი რთული მომენტი თქვენს ცხოვრებაში? ნუ როგორც ითარით, ლიცეუმი არის ლიცეუმის ჩაბარება ჩემი პირველი დამოუკიდებელი ნაბიჯი. რაც ანუ გადავწყვეტე მიზანი და მივაღწიე მას და სიმართლითად არასდროს არ მქონია ესეთი მომენტი, რომ აი ამ მიზნიდან გადამეხვია. არ შეშინები ხარ წინააღმდეგობას, რეჟიმს? ნუ როგორც ჩანს დაძლევადი აღმოჩნდა ეს ყველაფერი. რას ნიშნავს მაინც იყო კადეტი და ატარებდე ფორმას? და ძალიან მომწონს მე ეს ფორმები. ეს ახალგაზრდები რა თქმა უნდა. ანუ ფორმა როგორც ასეთი არის მithumetes სამხედრო, რაიმე ასე ვთქვათ მენტალური
ინტერესების მატარებელს, მაგრამ სამხედრო ფორმა საერთოდ განსხვავდება ამ ყველაფრისგან, ეს არის უფრო აი ღირსება რა, როდესაც გაცვია ესეთი ფორმა, რომელსაც ასობით ადამიანი, ათასობით კაცი შეეწირა, რომელიც სისხლში არის ეს ყველაფერი მოათვლილი და ასე ვთქვათ, გემატება ყოველთვის ინტერესის, სტიმულის, რომ გადადგა უფრო მეტი და მეტი საინტერესო ნაბიჯი. მით უმეტეს ეს ფორმა, რასაც ვატარებ, როგორც ვახსენე, ყველა ფორმისგან განსხვავდება და ყველაფერი, რასაც წარმოადგენთ, ჩანს ჩვენს ფორმაში რა. ჩვენივე ემბლემები, ჩვენივე სახელწოდებები და დგომით, რა თქმა უნდა. ალბათ რაღაც კავშირში ერთმანეთთან. ეხლა ვიყო კადეტი, ეს არის, ასე ვთქვათ, მე პირადად მინდა რომ მთელი ცხოვრება ვიყო სამხედრო. შეიძლება სხვა დამოკიდებულება აქვს ამასთან შედარებით, მაგრამ ვიყო კადეტი, ეს არის, ასე ვთქვათ, პერსპექტივის დასაწყისი, სადაც მე, ასე ვთქვათ, ჩემი ცხოვრების მიზანს დავინახავ მომავალში. ძალიან დიდ პერსპექტივას გისურვებთ და მე მაქვს ყოველთვის ესეთი შინაგანი დამოკიდებულება სამხედროს მიმართ, ერთია პატივისცემა და მეორე, რატომ მგონია, რომ ყველა სამხედრო მკაცრი უნდა იყოს ურთიერთობებში, ანუ ცხოვრებაშიც კი, ოჯახშიც კი. არის ეს ჩემგან დანახული რეალობა თუ უფრო მითია? ყველაზე მეტად სამხედროში მე რასაც ვაფასებ, ეს არის ასე ვთქვათ ურთიერთობის აწყობის ნიჭი. ანუ როდესაც მეთაურობ ხალხს, ხო შეიძლება ჩვეულებრივად, მაგალითად ამ სტუდიის უფროსის მეთაურობს გარკვეულ ჯგუფს ადამიანებისას. მაგრამ მას არ უწევს უმეთაუროს ამ ხალხს ტყუების წვიმაში მაგალითად. აი როდესაც სამხედრო არის ყველაზე კარგად და თავის ასე ვთქვათ ქვეშევრდომებთან, ну ამ სიტყვას საერთოდ არ ვიყენებთ, არის უფრო თანამებრძოლები. ყოველთვის უნდა იყოს მოწოდებული იმისკენ, რომ უფრო იყოს კარგად მათთან ურთიერთობაში, უფრო მეტი პატივისცემა, უფრო მეტი დაფასება. სწორედ აი ამაზე დააყრდნობით შეიძლება შემდეგ ადამიანი ბრძოლის ველზე ენდო მეორის. მე მგონია მართლა მომავალი გენერალი მყავს გადაცემაში სტუმრად და ჩვენ ისევ შევხვდებით წლების შემდეგ. ასე ვთვლი რატომ? და მე მგონი ისეთი პროგნოზია, რომელიც რაღაც საფუძველს მოკლებული ნამდვილად არ არის და მაინტერესებს, აი რა თვისებები იპოვეთ თქვენ საკუთარ თავში? აი რაც არ გეგონა რომ გქონდათ? უფრო ძალიან მარტივია ჩემთვის გუწბრელად გეუბნებით დასაწყისში მეგონა რომ რთული იქნება ჩემთვის თქვენთან საუბარი, მაგრამ ძალიან მარტივია. თვისებები როგორც ასეთი რა გამავითარე იმას ვიტყვი, ანუ დამოუკიდებელი აზროვნება, როგორც პირველჯერ ვახსენე, ასევე პასუხისმგებლობის უნარები, დისციპლინა, ეს ყველაფერი ისე თავისით არ მოდის, ხო? ამას ძალიან დიდი მუშაობა ჭირდება და ну, ასე ვთქვათ, ლიცეუმის ამაში ძალიან დიდი გავლენა და წვლილი აქვს. რა თვისებები დაკარგეთ? სიმართლით და ყველაფერს თავისი დრო აქვს და ამ თვისებებსაც უნდა თავისი შერჩევა და ისეთ თვისება სიმართლით და არაფერი არ დამიკარგავს. თქვენთან ერთად არიან გოგონებიც. დიახ. ურთიერთობა როგორია თქვენ? ეს სამხედრო ურთიერთობა თუ ისეთივე როგორიც არის სხვა ჩვეულებრივ სკოლებში? სასწავლო დაწესებულებებში თუ რაიმე განსაკუთრებული ურთიერთობა, რაიმე ფორმა არსებობს ამ ურთიერთობის, აი ჩარჩოში მოქცეული რაღაც. სიმართლით ჩემი კურსი იყო პირველი, სადაც ასე ვთქვათ შემადგენლობაში ყავდა 8 გოგო. ну ასე ვთქვათ, მათ შეუძლიათ უფრო მეტი ინტერესი მისცენ კადეტში, ანუ კადეტების ცხოვრება ზოგადად ქალებს ახასიათებთ უფრო მეტი კრეატივი ინტერესი. ეს სუსტები არიან თუ არა? აი მამაკაცებს. ნებისყოფა ასე ვთქვათ ფიზიკური მონაცემებით რა თქმა უნდა არის ზომება. ეს უფრო ადამიანის გონებრივი შეაძლებლობებზე არის დამოკიდებული და ამით არ ამგონია რაიმე წყდებოდეს ქალსა და მამაკაც შორის. და როგორი არის აი ეს? ყველა ადამიანი რა თქმა უნდა განსხვავდება ერთმანეთისაგან, ყავს ისეთები, რომლებიც მიზანდასახულები არიან, აქვთ თავიანთი მიზანი და მიისწრაფვიან. ვინმე არის თქვენ ჯგუფში ისეთი, რომელსაც რაღაც არ უწონებთ ხოლმე იმას დამოკიდებულებას რაღაც საკითხების მიმართ. აი მაგალითად მე არ ვიყავი ძალიან ისეთი მონდომებული სკოლაში, გუწბრად ნიჭიერი ვიყავი, მაღალი ნიშნები მყავდა, მაგრამ არ გამოვირჩეოდი აი ძალიან ისეთი ორგანიზებულობით, სწავლის წყურვილით. უბრალოდ ეს თავისთავად რაღაცას ახდა ჩემთან. ასე ვყავთ. ჩვენ არ ვართ კლასი, ასე რომ ვთქვათ. ანუ განსხვავება მინდა დაგანახოთ, ჩვენ ვართ ერთ ჯგუფში, ანუ ერთ გუნდად რა. ყოველთვის ვცდილობთ ერთმანეთთან ვიყოთ უფრო მეგობრულები და რა თქმა უნდა ჩვენი ურთიერთობაც ამაში გამოიხატება. ანუ თქვენი კარგი
სხვას თუ აქვს ის ნაკლი რომ არ აქვს ის კარგი რაღაც რაც თქვენ გაქვთ ცდილობთ რომ ერთად გამოვასწროთ გადაანაწილოთ ხო გადავანაწილოთ ან გამოვასწროთ აი თქვენი მშობლები ახლა გიყურებენ თუ იცით სავარაუდოდ კი ძალიან დიდი მადლობა მათ ასეთი შვილისთვის ალბათ უკვე მაინტერესებს პედაგოგები და სამხედრო მოსამსახურეები რომლებიც თქვენ გასწავლიან ასე ვთქვათ ეს ურთიერთობები როგორია რა ფორმატში ყავს ძალიან კარგი პედაგოგთა ჯგუფი რომელიც მაქსიმალურად ცდილობს ან დიდი ინფორმაცია გადმოგცეს არა უბრალოდ ინფორმაციის სახით უფრო პრაქტიკულად იმიტომ რომ მათ ყველას აქვს გააზრებული ასე ვთქვათ თუ რაიმე უნდა შეიცვალოს ჩვენში უნდა შეიცვალოს სწორედ მათი ხელიდან ან განათლება უნდა მივიღოთ უფრო მეტი ვიდრე საჯარო კონკრეტულად დასახელოთ ეს პიროვნებები გაქვთ ამის საშუალება მოდი დავასახელებდი ჩემს ყველაზე მისაბად სამხედროს რა მგონი საინტერესო უნდა იყოს თუმცაც ნუ არის თქვენთვის ალბათ საერთოდ უცნობი ასეთი უფრო სერჟანტი მიხეილ ჭკუასელი რომელიც არის პირველად როდესაც ჩავირიცხე ლიცეუმში ამ ადამიანთან მქონდა შეხება და რა თვისებებიც დავახასიათე პირველი ეს ადამიანი არის ნამდვილად ქართველი კაცი და არის ქართული სამხედრო და რა თვისებებია ეს ანუ ურთიერთობა ზოგადად პატივისცემა ერთმანეთის ნებისმიერი მისი დიალოგი ჩემთან უფრო დიდ პატივისცემას აჩენს მასში ასე ვთქვათ ეს არის რაც სამხედროებმა ერთმანეთთან უნდა დავამყაროთ და არა სიმართლეთან ფურცელი და პასტით ერთმანეთთან სირბილი და რაც ხელწერილების წერა როდესაც ამ ადამიანს ამ ყველაზე მეტად იმიტომ პატივს რომ ბევრი რამე მისგან ვისწავლე და მით უმეტეს ის რომ როგორ იყო და როგორ ღირსეულად ვატარო ეს ფორმა სამხედროს ფიქრობ რომ არ უყვართ ბევრი ლაპარაკი სიტყვა ძუნწები არიან უფრო მეტად როგორც ვახსენეთ ყველა ადამიანი მე მახსოვს ერთ-ერთი თავდაცვის მინისტრი ბატონი დავით თევზაძე საერთოდ არ ლაპარაკობდა კი მაგრამ რასაც ამბობდა ძალიან საინტერესო სიტყვები ადამიანს კი როგორ კარგით ნუ ერთი ასეთი ის არის ანუ მინდა ყოველთვის ყოფილიყავი საზღვაო ძალებში და საზღვაო ძალები დღესდღეობით მოგესალმებით არ ყავს და ამ კაცს აქვს ასეთი სიტყვები ნათქვამი რა ერთ-ერთ ფრანგი გენერლისგან აქვს მონასწრე დავით თევზაძის კი აჰა ანუ თუ სახელმწიფოს მე მგონია სადღაც ჩაგჭრიდით იმიტომ რომ ეს წინა საუკუნის ამბავი იყო არა უფრო თანამედროვე პერიოდში საქმე ნათქვამი ანუ თუ სახელმწიფოს აქვს ზღვაზე გასასვლელი მაგრამ უნდა გამოყოს აუცილებლად ორი კაცი და ერთი ნავი ამ ორი კაციდან ერთი იქნება მენიჩბე მეორე ადმირალი ანუ როდესაც ზღვაზე გაქვს გასასვლელი ყოველთვის უნდა იცადო რომ უფრო დიდად წარმოაჩინო შენი სახელმწიფო იმიტომ რომ აქ საზღვრებიც არ არსებობს აქ გემები უბრალოდ ერთმანეთს ხვდებიან შეიძლება ქართულ გემს ვინმე ბრაზილიური გემი შეხვდეს აი აქ უნდა წარმოაჩინო რას წარმოადგენს რეალურად ამ ადამიანმა იცოდა როგორ უნდა დაეფასებინა სხვა არის იმუტანა შეეძლო მას ჩვენთვის კარგი სხვა თავდაცვის მინისტრებზე რა სიტყვით აი თქვენ წამიყვანეთ ამ თემისკენ კი ბატონო ჩემი აზრით თავდაცვის მინისტრი აი ღიად ვამბობ რაღაც წლების განმავლობაში მაინც უნდა იყოს სამხედრო დიახ ანუ პირდაპირ არ უნდა იყოს სამოქალაქო როდესაც ადამიანს არ აქვს შეხება სამხედრო თემატიკასთან რა თქმა უნდა ის ვერ დაიწყებს რაღაც ვერ მიხვდება ან ძალიან დიდი დრო დაჭედება იმაში რომ ბოლომდე გაიაზროს რას გრძნობს მისი ნებისმიერი ჯარისკაცი ეს არ არის მარტო თავდაცვის ძალების ასე ვთქვათ გენშტაბის უფროსის საქმე როდესაც თავდაცვის მინისტრი არის ის პიროვნება რომელიც ყველაფერს წყვეტს მაშინ მას სამხედრო გამოსილება რა თქმა უნდა ქონდეს და ეს გარკვეული წლების განმავლობაში რასაც ახლა ჩვენ ხედავთ რეალურად არ ხდება მოკლედ თქვენ გამომიწვიეთ გუწუφელად გეტყვით იმიტომ რომ მე ვცდილობდი რომ მაინც გიყურებდით რაღაც ის რბილად რომ არ მინდოდა ზედმეტი კითხვით მომემართა და თქვენ გამომიწვიეთ და გაცილებით მეტ პასუხს ვიღებ იმ კითხვებზე რასაც მე ვსვამ ვიდრე უბრალოდ წარმომედგინა და ამისთვის დიდი მადლობა და ალბათ ამისთვის თავარი მადლობა ისევ და ისევ მთლიანად აი სამხედრო ლიცეუმს კიდევ არის რაიმე ისეთი საკითხი რომელიც შეგიძლიათ ჯართან დაკავშირებით გაახმოვანოთ აი თქვენი დამოკიდებულება ქართული ჯარის მიმართ საზოგადოების დამოკიდებულება როგორი არის ისრაელი ამერიკა რაღაც განსაკუთრებულ პატივცემს ჯარისკაცებს ანუ ისრაელში ფენომენია იქ ჯარისკაცი აი თქვენ როგორ ხედავთ ჩვენი საზოგადოების ქართველების დამოკიდებულებას აი ამ რანგში აყვანილი არის სიმართლე აი ისრაელში გავრცელდა რა ასეთი ტენდენცია რომ კაფეებში ჩვეულებრივად სამხედროები აი რესტორნებში შედიან უფასოდ მიერთმევენ უფასოდ გამოდიან ჩვეულებრივად
ეს ის არ არის უბრალოდ რომ ეს კაცი მივიდეს და რაც უნდა ისაკეთოს. ეს არის უბრალოდ იმ პატრონის მიერ ხატული ასე ვთქვათ რაღაც პატივისცემა. რომ ის აფასებს რომ ეს შენი ჯარისკაცია და ეს ტყუის წინაშე გიცავს. რაც შეიძლება ფინეთს მაგალითად ძალიან საინტერესო მაგალითია ამ სახელმწიფოს ყავს სულ 3500 მუდმივი სამხედრო და 160,000-იანი რეზერვი. მას შეუძლია მათი მოსახლეობა თითქმის ჩვენაირი არის. ჩვენ რეზერვი თითქმის არ ყავს. აი ეს არის, ანუ მეტი ადამიანი უნდა იყოს უფრო გაცნობიერებული ჯარში და უნდა იცადოს, რომ იყოს მზად ომისთვის ყოველწამს. და მოკლედ უნდა მიპასუხოთ, იმიტომ რომ 30 წუთი გავიდა და მე ისე შევიჯერე თქვენთან უკვე საუბარში. გამორჩა ეს დრო, იმიტომ რომ საინტერესო წამოხვედით სხვადასხვა კითხვებზე პასუხებით და გოდერძი, აი თქვენი ამბიცია ძალიან მოკლე რეპლიკით თუ შეიძლება. ჩემი მიზანი, როგორც გითხარით, არის ის, რომ იმსახურო არ არსებულ საზღვაო ძალებში, რაც ახლა ყავს. ვეცდები, რომ მაქსიმალურად მეტი ცოდნა მივიღო იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, საჭირო დროს, საჭირო ადამიანებს დავეხმარო მის ჩამოყალიბებაში. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. გადაცემის მეორე სტუმარი, კადეტი მარიამ ლილუაშვილი. მოგესალმები მარიამ, დიდი მადლობა იმისთვის, რომ გადაცემის სტუმარი ხართ. და პირველი კითხვა, თქვენ ქუთაისელი ხართ, აი რატომღაც ისე აღმოჩნდა, რომ პირველ სტუმარს არ ვკითხე და უფრო საინტერესო პასუხი მივიღე ვიდრე ველოდი. ამიტომ გეკითხებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. დიახ, ქუთაისელი ვარ. ქუთაისი ჩემი სამშობლიური ქალაქია. გავიზარდე, დავიბადე. ძალიან მიყვარს ქუთაისი, ასე რომ ვთქვათ. რატომ აირჩიეთ კადეტთა ლიცეუმი? გოგონა ხართ, ძალიან ლამაზი გოგონა. მშობლების დამოკიდებულება როგორი იყო? აი სამხედრო მიმართულება რატომ აიღეთ? არჩევანი რატომ გააკეთეთ ასეთი? კადეტთა სამხედრო პირველ რიგში უნდა გითხრათ, ეს არჩევანი ძალიან მომწონს. დიდი მადლობა. კადეტთა სამხედრო ლიცეუმში ჩაბარება გადავწყვიტე, იმიტომ რომ მე ძალიან კარგად მახსოვს 2008 წლის ომი. მაშინ ბავშვი ვიყავი და ეს ფაქტი ძალიან ცუდად აისახა. ბავშვებო უნდა მეთქვა, ახალგაზრდებო მოაოცებთ. ძალიან აისახა ჩემს ქვეცნობიერში და მაშინ მივხვდი რომ მე უნდა გავხდარიყავი მებრძოლი და უსამართლობის წინაშე აუცილებლად უნდა მებრძოლა. და ეს იყო კადეტთა სამხედრო ლიცეუმში ჩაბარება, ეს იყო ჩემი პირველი გადადგმული ნაბიჯი, ჩემი დიდი მიზნისკენ რომ ვიყო სამხედრო და ვებრძოლო უსამართლობას. არჩევანი როდესაც გააკეთეთ, მშობლების მხრიდან დამოკიდებულება როგორი იყო? ფაქტობრივად იგივე კითხვას ვიმეორებ, იმიტომ რომ საინტერესოა თქვენ სხვა პერსონაჟი, სხვა პიროვნება, იქნებ თქვენ სხვა გზა გაიარეთ, იქნებ წინააღმდეგობას შეხვდეთ თუ არა? როდესაც ვთქვი რომ მინდოდა სამხედრო ლიცეუმში ჩაბარება და გავხდარიყავი სამხედრო, რა თქმა უნდა ამას ჩემი მშობლებთან გაუცება მოყვა, თუმცა წინააღმდეგობა არ შემხვედრია, რადგან ვთვლი რომ ჩვენ შეგვიძლია საკუთარი არჩევნის გაკეთება და ჩვენი მშობლები ჩვენ არჩევანს უნდა დაეთანხმოთ. რა მაგარი თაობა ხართ? ძალიან დამოუკიდებელი, ძალიან კარგად მოაზროვნე და ლაღი რაც თავარია. თუმცა არ იღიმებით, ახლა ეს პირდაპირ ეთერის კომპლექსი არის, უღი გაიღიმეთ, კარგია. სამკერდე ნიშანი მე რამდენადაც ახლა გავიკი ამ გადაცემაში, რაიმე განსაკუთრებული მნიშვნელობის მქონე არის, განსაკუთრებული და თქვენი რა შემთხვევა არის? როგორც გოდერძი აღნიშნა, სამხედრო ლიცეუმში გვაქვს. გოდერძი რატო? თქვენ ბარებით მიმართავთ ერთმანეთს? გოდერძი. გოდერძი ვთქვით. როგორც მან აღნიშნა, ჩვენ გვაქვს სამი სხვადასხვა ტიპის დაჯილდოებაში გვაჯილდოებები, როგორც აკადემიურ მოსწრებაში, ასევე სამხედრო სროლაში, ასევე ფიზიკურ მონაცემებში. ჩემი медаლი არის სროლაში, ჩემი სტატუსი არის საუკეთესო მსროლელი. სნაიპერი. ასე რა ვთქვათ. მომავალში სნაიპერი. ტყრიაში აჯენსო, შემდეგ თქვენზე რომ მიტყვიან. თქვენ ალბათ ამაზე ოცნებობთ, ხო? რა თქმა უნდა. ამბიციები რა არის თქვენი? ჩემი ამბიცია არის მივახცევ ჩემ დასახულ მიზანს, რომელიც უკავშირდება სამხედრო ცხოვრებას და ვიყო სრულფასოვანი მოქალაქე. და უნდა გავიმეორო იგივე კითხვა, თქვენთვის მისაბაძის სამხედრო პირი. ჩვენთვის მისაბაძის სამხედრო პირი არის გენერალ გიორგი კვენიტაძე, რომლის სახელსაც ატარებს ჩვენი ლიცეუმი. მე გენერალი კვენიტაძე მომწონს როგორც მისი პიროვნული თვისებები, მისი პატრიოტიზმი, მისი ეროვნული სულისკვეთება ჩემთვის ძალიან მისაბაძია. რთული იყო თუ არა თქვენთვის იმ რეჟიმთან უკვე შეთანხმება ცხოვრების რიტმის, რომელიც დაგხვდათ იქ და იყავთ თუ არა ამისთვის მზად?
როდესაც ლიცეუმში ვაპარებდი, დიახ. რა თქმა უნდა, გააზრებული მქონდა, რომ ეს იქნებოდა რთული, თუმცა ყველაფერი ვფიქრობ, რომ შეუძლებელი არაფერი არ არის. რა თქმა უნდა, არსებობს რთული დღეები და მეც მქონდა ასეთი რთული დღეები, თუმცა როგორი იყო კონკრეტულად თუ შეიძლება თქვა, ასეთი სივრცე რა იყო? როდესაც ლიცეუმში მივედი, ჯერ ახალი მისული ვიყავი, მქონდა ადაპტაციის პერიოდი. ადაპტაციის პერიოდს გადის ყველა კადეტი 2 კვირის განმავლობაში. და ეს დღეები ჩემთვის, როდესაც სამოქალაქოდან მივედი და სამხედრო ცხოვრებას გავეცანი, ძალიან რთული იყო, ამეწყო ყველა სამხედრო წესს რითმი და ეს იყო ჩემთვის რთული დღეები. ასევე რთული დღეები იყო წლის ბოლოს, როდესაც გვაქვს საველე მომზადებები. საველე მომზადება რა ხდება საველე მომზადების დროს? საველე მომზადების დროს გვაქვს თეორიული მასალა, რომელიც წელი წლის განმავლობაში გავდივართ, რომელიც არის სამწყობრო, საცეცხლე მომზადება, ასევე ნავიგაცია, ყველაფერს გავდივართ პრაქტიკულად. საველე მომზადებაზე, რომელიც ველზე გავიარეთ, იყო რთული, რა თქმა უნდა, ჩვენს ანგრების 9 იყო ჩემთვის ყველაზე ძალიან რთული მომენტი. თუმცა, როდესაც როდესმე რაიმე მიწასთან შეხება გქონია? არ მქონია, თუმცა რაღაცა ძალასთან, ფიზიკურ შრომასთან მქონია. ასეთი შეხება არ მქონია, არ ვიყავი სპორტისკენ მიდრეკილი, არც მსგავს რაღაცებში ვიღებდი მონაწილეობას, თუმცა ლიცეუმმა შეცვალა ჩემი ცხოვრების სტილი. ერთი კითხვა, თქვენ როდესაც გადიხართ შესარჩევ ეტაპებს ლიცეუმში მიღებამდე, იქ შემდეგ არის ჯანმრთელობის შემოწმება, ხო? დიახ. თუ გაიარა პერსონამ ყველა მოცემულობა, ყველა ეტაპი წარმატებით, მაგრამ ჯანმრთელობამ არ შეუწყო ხელი. ამ შემთხვევაში ხდება კადეტთა ლიცეუმში მიღება მაინც თუ რა ხდება? თუ კადეტის გაივლის ფიზიკურ ტესტსაც და ასევე ზოგადი უნარების ტესტსაც და ვერ გაივლის სამხედრო შემოწმებას, ეს ნიშნავს იმას, რომ კადეტი ვეღარ მოხვდება სამხედრო ლიცეუმში. ანუ ეს არ არის ფორმალური შემოწმება, ეს არ არის ფორმალური შემოწმება. გმირების შესახებ რას მეტყვით? საქართველოს გმირები, თქვენი გმირები ვინ არიან? შეგიძლიათ თქვათ? ჩემთვის ჩემი გმირები არიან ის 17 შინდისელი გმირი, რომელიც დაეცა 2008 წლის ომში და მე ძალიან ამაყი ვარ, რომ მათვია ის ფორმა, რომელიც მათ ეცვათ. დიახ, იცით, ამ საუბრის დროს ძალიან ისეთი იქნები ცრემლიც მაგთვალთან და სიამაყის განცდაც, იმიტომ რომ მათი სისხლი ალბათ სწორედ იმიტომ დაიღვარა, რომ ახალ თაობას სწორედ ასეთი გაბედულებით, მიზნით და საქართველოს სიყვარულით გაიგრძელებიათ ცხოვრება და მათი მიზნების განხორციელება. იმ მიზნების, რომელიც მათ ვერ შეძლეს, თუმცა იდეა იყო იმდენად ღირებული, რომ დროს გაუძლო და ალბათ თქვენი თაობის შემდეგ უკვე ისევ გაუძლებს მრავალი საუკუნეს დროს. მე ყოველ შემთხვევაში ასე მინდა. ყველაზე მთავარი რაც ლიცეუმმა მოგცათ? ლიცეუმმა შეცვალა ჩემი ცხოვრება. პირველ რიგში რაც ლიცეუმმა მომცა, ეს არის ზოგადი განათლება. მე ლიცეუმში მივიღე საუკეთესო ზოგადი განათლება და ასევე ვფიქრობ, რომ ლიცეუმმა ყველაზე კარგი რაც მომცა, ეს არის ცხოვრებისეული გამოცდილებები. მასწავლა დამოუკიდებლად მუშაობა საკუთარ თავთან, ასევე დამოუკიდებლად დროის განაწილება, გადაწყვეტილებების მიღება. რისთვისაც დიდ მადლობა მინდა გადაუხადო ლიცეუმს. ჯგუფში რამდენი ხართ? ჯგუფში ვართ 25 კადეტი. უკვე გარკვეული არის მომავლის არჩევანი როგორი იქნება? ანუ რამდენი დარჩებით სამხედრო მიმართულებით და რამდენი უკვე სხვა სასწავლებელში განაგრძობს სწავლას და სხვა ცხოვრების რიტმს აირჩევს. გაქვთ უკვე ეს გადაწყვეტილებები მიღებული? რადგანაც ჩვენ ჯერ კიდევ ჩამოყალიბებულები არა ვართ, თანდათან ჩვენი შეხედულებები იცვლება, ამიტომაც თავიდან არა გვაქვს ჩამოყალიბებული. ხდება ასე რომ იქ შეიძლება შეგეცვალოს შეხედულება? დიახ, შეიძლება შეგვეცვალოს შეხედულება და გავაგრძელოთ სამოქალაქო ასპარეზი. ამაზე ლიცეუმი ჩვენ პრობლემას არ გვექნის და სრულებით თავისუფალი ვართ არჩევნის წინაშე. პედაგოგები და სამხედროები, რომლითანაც თქვენ ყოველდღიური კონტაქტი გაქვთ. ჩვენ ყავს ძალიან კარგი პედაგოგები, ისინი არიან ძალიან პროფესიულები თავიანთ საქმეში. ყავს პროფესორო მასწავლებლები, რომლებიც ჩვენთან მუშაობენ, დამატებით დროსაც ატარებენ, თუ მოსწავლეს სჭირდება რომელიმე საგანში დამატებით მუშაობა, მათი პრიორიტეტი სწორედ ეს არის, რომ მათ დაეხმაროთ. რაც შეეხება სამხედრო პირებს, სერჟანტები ყოველთვის ჩვენ გვერდით არიან და ისინი ჩვენს მოტივაციაზე მოქმედებენ. ძალიან გვიმაღლებიან ხოლმე თუნდაც ფიზიკური მონაცემების შეგიძლიათ ჩამონათვალი გააკეთოთ. შეგიძლიათ დაასახელოთ. პერსონალურად შეგიძლიათ მათ დასახელება.
დიახ, ჩემთვის ჩემი პირველი სერჟანტი ცირეკიძე ძალიან მისაბაძი ადამიანი იყო, უბრალოდ არის ნიკო ცირეკიძე. დიახ. რომელსაც მიმახვედრა, რომ სამხედრო ზუსტად ჩემი სფეროა. და რატომ? რა თვისებები დაიჭირა თქვენში ასეთი? ის იყო ძალიან მეგობრული, მხიარული, ასევე აი თქვენში რა იპოვა? აი ის თვისებები, რომელიც თუ გაგიმხილათ და გითხრათ თუ რატომ ამი გირჩიათ ეს გზა თქვენ? ჩემთვის არ გამომხელია თუ რატომ მირჩია, თუმცა მიმახვედრა რომ ეს იყო ჩემი გზა. ეს ნამდვილად თქვენი გზა არის, ახლა თქვენ მიგახვედრათ. თუ ეს იმდენად მყარი არჩევანია, რომელსაც ფიქრობთ, რომ ეს ნამდვილად თქვენი გზა, რომელიც არ შეიცვლება. და დიახ, მე მიმახვედრა და ვფიქრობ, რომ ეს ის არჩევანია, რომელსაც არ შევიცვლი. სნაიპერის არჩევანი რატომ გააკეთე? აი მიზანში სროლის სურვილი გქონდათ ჟინი აზარტი თუ აი გინდათ რომ მტერს პირდაპირ მიზანში მოარტყათ ტყვია? როდესაც გქონდა საველე მომზადება, გქონდა იარაღთან შეხება, რის შედეგადაც ავიღეთ, როგორც თქვი, სამკერდე ნიშანი და სამკერდე ნიშანი, როდესაც ავიღე, მივხვდი, რომ მე შემეძლო საუკეთესო მსროლელი ყოფილიყავი და ეს იყო ჩემთვის მინიშნება, რომ მე ვიყოს სნაიპერი. ამავე დროს ქალები ზოგადად ყველაზე კარგი სნაიპერები არიან, რადგანაც ქალს აქვს განსხვავებული კაცისაგან ინტერესის სფერო და ასევე ყურადღება. რა არის ეს? ქალებს შეუძლიათ უფრო მეტი კონცენტრაცია, უფრო მეტად ამას მამაკაცები ისმენენ. დიახ, იქნებ გააპროტესტო. თუმცა ეს ისე თქვენ აღიარებულია. მეგობრებმა შეიძლება გააპროტესტოს, რომელიც მართალია აღარ არის პირდაპირ ეთერში, მაგრამ სტუდიაში იმყოფება და რა თქმა უნდა გვისმენს. ეს დამტკიცებულია, ასე ვფიქრობ, რომ ქალები საუკეთესო სნაიპერები არიან, მინდა გავიხსენო თეთრკოლკოლტიანები, რომლებიც იყვნენ ჩეჩნეთის ზოლაში ძალიან ასე ვთქვათ ძლიერები და მათმა გადაწყვეტილებებმა ასე ვთქვათ გადაარჩინა მასთიერი. და კიდევ ერთხელ თქვენი სამომავლო გეგმები. ჩემი სამომავლო გეგმა უკავშირდება სამხედროს. და ქუთაისი. რადგან ქუთაისელი ხართ, ახლა უკვე თქვენთან ემოციური კითხვა მაქვს, რას ნიშნავს თქვენთვის ქუთაისი? ჩემთვის როგორც მშობლიური ქალაქი ქუთაისი სითბოსთან არის ასოცირებული. აქ დავიბადე და გავიზარდე და აქედან გამომდინარე ეს არის ქალაქი, რომელთანაც მაკავშირებთ ტკბილი მოგონებები. ქალაქი, სადაც ასე ვთქვათ, პირველი ნაბიჯები გადავდგი. ქალაქმა, რომელმაც დამანახა და მასწავლა ადამიანების სითბო, როგორც დედა შვილს, როგორც დედა იტყვის შვილზე, რომ ყველაზე თბილია, ესე შემიძლია ვთქვა, რომ ქუთაისი არის ყველაზე თბილი ადგილი და ზუსტად ამ თვისებებიდან გამომდინარე ძალიან მიყვარს ქუთაისი. მე კიდე ასე მგონია, რომ ყველაზე ლამაზი სნაიპერი ქუთაისიდან გვეყოლება. დიდი მადლობა. საქართველოს. და ბოლო რეპლიკა, რომელთაც დღეს დაემშვიდობებით ჩვენს ეთერში მაყურებელს. თქვენი კამერა იქ არის. დიახ. მინდა რომ პირველ რიგში ვთქვა, რომ სამხედრო ლიცეუმი ეს არის ადგილი, სადაც ადამიანები, სადაც კადეტები უნდა მოვიდნენ და თავიანთი მომავალი განსაზღვრონ. და ნახვამდის. ნახვამდის. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მიამაყებით ამას ხუცუბრად ვამბობ. აუცილებლად ვესტუმრები კადეტთა ლიცეუმს, იმიტომ რომ ძალიან დამაინტერესა უკვე რომ გავეცნო რა ხდება ამ სივრცეში, როგორ შეიძლება ამდენი ინფორმაცია მიიღოს ახალგაზრდამ და ასე საუკეთესოდ მოაზროვნე ადამიანებად ჩამოყალიბდეთ. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ასეთი კარგები ხართ, იმიტომ რომ თქვენს მეგობარსაც ვეუბნები ამ შემთხვევაში მადლობას, რომელიც გადაცემის პირველ ნაწილში იყო სტუმრად. დიდი მადლობა. ასეთი იყო დღეს პროგრამა კოლაჟში, გადაცემის სტუმრები გახდნენ კადეტები. შევხვდით და ისევ შევხვდებით მომავალ პარასკევს. მადლობა იმისთვის, რომ გვიყურებთ.